თბილისში იძულებით გადაადგილებულ პირთა და გარემოვაჭრეთა საპროტესტო აქციები გრძელდება. გუშინდელი დღის შემდეგ დღეს ბავშვთა სამყაროს მიმდებარე ტერიტორიაზე მისულ გარემოვაჭრეებს სამუშაო ადგილები ალაგებული დახვდათ. მათ პროტესტის ნიშნად პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან გადაინაცვლეს და დევნილებთან ერთად საპროტესტო აქციაც გამართეს. მოთხოვნით გარევაჭრობის დაკანონება და თბილისის ტერიტორიაზე დევნილების საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფა. აქცია კონსერვატორებისა და ხალხის პარტიის ინიციატივით გაიმართა. რა შედეგის მომტანი იქნება აქციის მონაწილეთა პროტესტი და რას პასუხობენ მათ ხელისუფლების წარმომადგენლები დოდი ლოლაძე არგოდა. ბავშვთა სამყაროს მიმდებარე ტერიტორიაზე დილით მისულ გარემოვაჭრეებს სამუშაო ადგილები ალაგებული დახვდათ. თბილისის მერიის დასუფთავების სამსახურმა სავაჭრო ინვენტარი ღამით აიღო. ქუჩაში დაგვერეთ, ადგილი არ აქვს. დგებართ ეხლა ქუჩაში. რა უნდა ვქნათ? რა უნდა ვქნათ? ერთი მაინც უნდა იყოს ოჯახში რომელიმე რომ მუშაობდეს. ახალგაზრდა ბიჭი სახლში მყავს. არაფერს არ მუშაობს. საერთო სამუშაო არ არის. ჩვენ გავყარეს. რით უნდა ვჭამოთ პური, რით უნდა ვარჩინოთ შვილები? ყველას ეცნობა ასევე იმ ადგილების შესახებ, სადაც მოხდებოდა მათი განლაგება, კერძოდ ბაზრებში. ჩვენ გვაქვს სია, რომელიც გადავეცით მათ და ისინი შევლენ ბაზრებში, ბაზრის ტერიტორიებზე. ადგილების გარეშე დარჩენილი მოვაჭრეები ვაგზლის მოედნიდან პირდაპირ პრეზიდენტის რეზიდენციისკენ გაემართნენ. მიხეილ სააკაშვილის სასახლესთან ერთდროულად ორი აქცია მიმდინარეობდა. გარემოვაჭრეების და დევნილების, რომლებიც სხვადასხვა დროს სხვადასხვა შენობიდან გამოასახლეს. მოთხოვნა ორი იყო: გარევაჭრობის დაკანონება და თბილისის ტერიტორიაზე დევნილების საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფა. დევნილებს ძალადობის გზით ასახლებენ ქალაქ თბილისიდან და ტოვებენ სამუშაო ადგილის და ლუკმაპურის გარეშე, იმიტომ რომ თბილისის გარდა მათ სამუშაო არ ექნებათ არსად სამწუხაროდ. ანალოგიურ მდგომარეობაში აღმოჩნდა გარემოვაჭრეები, რომლებიც მთელი თბილისის ტერიტორიაზე გააძევეს სამუშაო ადგილებიდან. ჩვენი მოთხოვნაა, სადაც ვიდექით, იქ დაგვაბრუნონ. რადგანაც ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში გარევაჭრობა დაშვებულია და რატომ არ უნდა იყოს ამდენი დევნილი? წყალტუბოში წადიურ რა გავაკეთო, მომიჭირა შიმშილმა, ყურულმა, გაუბედურა და წამოვედი თბილისის ქუჩების ბევრი მიხვედია, ყველაფერს საქმე ბევრი მიკეთებია, სადაც შევედი ყველგან გამომაგდეს. გარემოვაჭრეებისა და დევნილების თემა საკრებულოს ოპოზიციისა და მართველი გუნდისთვის ორდღიანი დებატების მიზეზი გახდა. ხელისუფლება უკანონო და ძალადობრივ ქმედებებში დღეს უკვე ირაკლი ალასანიას თანაპარტიელებმა დაადანაშაულეს. ბოლო დღეების განმავლობაში განხორციელდა და ეხლაც ხორციელდება ამ წუთებში მასიური ძალადობა იძულებით ადგილმაცვალ პირთა წინააღმდეგ, კერძოდ მათი საცხოვრებელი სახლებიდან დასახლებასთან დაკავშირებით. ხელისუფლება რამდენჯერმე გადადგა თითქოს ნაბიჯი რომ შეიყვანდა, მერე ისევ გამოყავდა, ეხლა ისევ შეყავს. მოკლედ არის სრულიად უსამართლო დამოკიდებულება ასევე იმ ადამიანებისა. ეს ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ ითხოვენ რომ მათ ჰქონდეთ ფიქსირებული გადასახადები. ადამიანი რომელიც პატიოსნად მუშაობს და იხდის გადასახადებს, ის არ უნდა დაიჩაგროს, იმიტომ რომ ვიღაცა ყვირის და აპელირებს სოციალური დემაგოგიით, არ იხდის გადასახადებს და შესაბამისად მას ეს უნდა ეპატიოს. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებული პირების 278 ობიექტი, რომლებიც არიან კომპაქტურად ჩასახლებულები, უკვე არის დაკანონებული და მათ საკუთრებაში არის გადაცემული. ასევე მე მინდა მოგახსენოთ, რომ წლის ბოლომდე ყველა ის ობიექტი, რომელშიც კომპაქტურად არიან ჩასახლებულები, იძულებით გადაადგილებული პირები, იქნება დაკანონებული. აქციის მონაწილეები აქციების გამართვას პერმანენტულად აპირებენ. ყოველ ხუთშაბათს კი ავლაბრის რეზიდენციის წინ შეიკრიბებიან. დღევანდელი პროტესტი კი იმით დასრულდა, რომ აქციის მონაწილეებმა მიხეილ სააკაშვილის სახელზე მიმართვა დაწერეს და რეზიდენციის მისაღებში დატოვეს.